მოგესალმებით ვიდეო ლესონზე. Მე ვარ მიშო და დღეს მე ვაგრძელებ HTML-ის ვიდეო კურსებს. ახალი ვიდეო გაკვეთილით მე თქვენ გასწავლით თუ როგორ უნდა ვაქციოთ დაწერილი კოდი მუშა პროგრამად და როგორ უნდა აისახოს ჩვენს მიერ HTML-ისთვის დაწერილი კოდი ვებ გვერდად. ამისათვის მე გავამზადე მეგობრებო ასე თქვა წინასწარ გარკვეული კოდი, რომელსაც ახლა თქვენ ეკრანებზე ხედავთ Notepad++-ში და მოდით ახლა ეს ასე თქვა გადავაქციოთ მუშა კოდეკად. ანუ ვაიძულოთ რომ ჩვენს მიერ დაწერილი კოდი აისახოს როგორც ჩვეულებრივი ვებ გვერდად. Ак, როგორც ხედავთ, არის title-ში video lessons. ეს არის მეგობრებო ეგრეთ წოდებული სახელი, რომელიც უნდა აისახოს ვებ გვერდის სახელად. ეხლა მე გაჩვენებ თუ რაზე მიუთითებს ეს სახელი, მეგობრებო. როგორც კი ჩვენ გადავდივართ Google-ში, აქ ეწერება Google, მეგობრებო, ზედა ასე თქვა კუთხეში ეწერება Google, ხოლო მისალმებაში ეწერება გარკვეული ტექსტი, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ ძირითად ეკრანზე. ზუსტად აი ესე სათაურად დაეწერება video lessons, ხოლო მისალმების ძირითად ტექსტად იქნება მოგესალმებით video lessons-ზე. იმისათვის რომ ჩვენ ახლა ეს ყველაფერი ვაქციოთ მეგობრებო მუშა კოდეკად, პირველ რიგში ჩვენ უნდა განვახორციელოთ გარკვეული სახის ასე ვთქვათ მოქმედებები. პირველ რიგში უნდა დავაჭიროთ saves, ამის შემდგომ ავირჩიოთ სასურველი ადგილი, ნუ ჩემ შემთხვევაში საერთ desktop-ი, შემდგომ ავარჩიოთ ასე ვთქვათ სასურველი სახელი ამ კოდეკისათვის, მაგალითად საცდელი კოდეკი. ამის შემდგომ ვაწვევით წერტილს და წერტ HTML-ს. შემდგომ ვაწვევით saves და desktop-ზე ვარდება ასე ვთქვათ კონვერტირებული კოდეკი, რომელიც გადაიქცა და კონვერტირდა ჩემ ძირითად ბრაუზერად. ჩემ შემთხვევაში ძირითად ბრაუზერად კონვერტაციის დროს ის გადაიქცა უკაცრავად ის გადაიქცა Google Chrome-ის ასე ვთქვათ ფაილად, ხოლო თქვენ თან შეიძლება ის გადაიქცეს Mozilla Firefox-ის ფაილად, შეიძლება გადაიქცეს Opera-ის ასე ვთქვათ ფაილად, ამას არ აქვს მნიშვნელობა რა ბრაუზერით გიყენიათ, ძირითად ბრაუზერად თქვენს კომპიუტერზე, იმ ასე ვთქვათ ბრაუზერის კოდეკ ფაილად გადაიქცევა კონვერტირების შემდგომ. ამის შემდგომ თუ ჩვენ გვჭირდება რომ ეს ფაილი აისახოს ვებ გვერდად და ვებ გვერდის დიზაინში, უნდა დავაჭიროთ მას, მეგობრებო, გავხსნათ და ბრაუზერის გახსნის შემდგომ როგორც ხედავთ ზედა ასე ვთქვათ მარცხენა კუთხეში სათაურად აწერია video lessons, ხოლო ტექსტად აწერია მოგესალმებით video lessons-ზე. აი ესე ძალიან მარტივად შეიძლება მეგობრებო გარკვეული კოდეკის ასე ვთქვათ გადაქცევა მუშა კონვერტაციულ ვერსიად, რომელიც შემდგომში უკვე აისახება სრულ ასე ვთქვათ ვებ გვერდად. დღეისათვის კი სულ ეს იყო რა თქვენთვის უნდა და მესწავლებინა. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვები გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207